გონდით, პირდაპირ ეთერში იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის ინიციატივით წელს უკვე მესამე დაიწყო პროექტი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. აღნიშნული პროექტის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბატონი ანტონ ვაჭარაძე, ეროვნული არქივის საისტორიო არქივის ცენტრალური დირექტორი. მოგესალმებით ბატონ ანტონ. ასევე პროექტის ერთ-ერთი მონაწილე იმყოფება სტუდიაში მარიამ ნატროშვილი, 62 საჯარო სკოლის მოსწავლე. მადლობა, რომ ვართ ჩვენთან ერთად. მე მახსოვს, რომ ადრეც ვისაუბრეთ ჩვენ აღნიშნულ პროექტზე, რაც იწყებოდა და პირველი ნაბიჯები იქნებოდა. და მაშინ ვსაუბრობდით, როგორ იქნებოდა ინტერესი. Ну, ეს რადგან მესამედ იმართება, ნიშნავს იმას, რომ პროექტმა გაამართლა და სკოლის მოსწავლეებში გამოიწვია ინტერესი. საინტერესოა, რა შეიცვალა წვიდან წვამდე, როგორ იქნება წლევანდელი პროექტი, ბატონო ანტონ, და ზოგადად ის სკოლები, რომელიც ჩაერთო. მოგესალმებით. შეიცვალა ის, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება ყოლა პირველმა და მეორე პროექტმა, რომლებიც 2015 და 2016 წლებში იყო. შესაბამისად, წელს უკვე სარეკორდო რაოდენობა 73 სკოლა დარეგისტრირდა, 73-მა სკოლამ გამოთქვა ინტერესი პროექტში მონაწილეობის. გაიზარდა გეოგრაფიული არეალიც, თუ პირველ წელს იყო თბილისი, ხო მეორე წელს თბილისი, მცხეთა და რუსთავი, წელს უკვე დაემატა გორის, დუშეთის რაიონის, კასპის რაიონის სკოლები და შესაბამისად რაოდენობაც გაიზარდა. პროექტი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რომ უკვე ახლოვდება 100 წლის საიუბილეო თარიღი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნების მომავალ წელს და ჩვენ ამ მასშტაბის გაფართოებით უფრო მეტ ხალხს ჩავთავთ ამ ისტორიის შესწავლაში, უფრო მეტ სკოლის მოსწავლეს დავაინტერესებთ ამ კუთხით და ვფიქრობ, რომ წელს მთელი ეს პროექტი და ის საბოლოო ეტაპი პროექტის, რასაც ჩვენ ინტელექტუალური თამაში, გრანდიოზული, საინტერესო და ძალიან დატვირთული გამოგვიგონდა ყველა ამბავს. ძალიან გავუხარდება ამ თამაშში მონაწილეობის მიღება, ხოლო ყველაზე ღირსეულები და ყველაზე სწრაფად მოაზროვნეები და ის ყველაზე კარგად მოემზადება გაიმარჯვებს და დაჯილდოვდება შესაბამისად პრიზებით. აი, გადავალოთ თვალი გასუწრებში, თქვათ, როგორი იყო ინტერესი და მომზადება ბავშვების ზოგადად, თვითონ სტრუქტურაც როგორია აღნიშნული? გასულ წლებში თავიდან პირველი საპილოტე წელი 20 სკოლამ მიიღო მონაწილეობა, საკმაოდ კარგად ჩატარდა. შეხვედრები წამოშვებთან ამ პირველი რესპუბლიკის შესახებ საუბრებით, ასევე საბოლოო შეჯიბრით და გამარჯვა თბილისის სკოლამ, 99 სკოლამ. შარშან 2016-ს უკვე 32 სკოლა მონაწილეობდა, მცხეთის სკოლა გახდა გამარჯვებული საკმაოდ ძლიერ კონკურენტებთან ერთად. მათ გადაეცათ საკმაოდ კარგი პრიზები, შემდეგ ჩატარდა ლექციები, ექსკურსიები, ანუ გაგრძელდა ეს პროექტი, ხოლო წელს უკვე ყველაფრით გამო მიიღო ძალიან დიდი მასშტაბი და უკვე 63 სკოლაში ჩვენ თითოეულ სკოლაში დავივლით ჩვენი ჯგუფები. მოუყვებით ამ საინტერესო ისტორიებს, დავაინტერესოთ ბავშვებს, რატომ იყო მნიშვნელოვანი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა და შემდეგ ჩავატარეთ. და პროექტის პირობებსაც გააცნობთ, ამ ხო კონკურსის პირობებსაც გააცნობთ. საბოლოო ინტერესული ხანში და მაყურებელს უთხრათ პირველ რიგში, თქვათ, რა პირობებია კონკურსის, რა უნდა გაკეთდეს, რამდენი ეტაპის გავლა უწევს თითოეულ მონაწილეს და უნდათ იმუშავებენ ბავშვები თუ ინდივიდუალურად? ეტაპი არის ორი. პირველი არის ეს ჩვენი მისვლა, ჩვენ მათ მოუყვებით, ვასწავლოთ ამ პროექტს, უტარებთ ინტერაქტიულ ლექციას, შემდეგ დავუტოვოთ იმ მასალას და შესაბამისად სარეკომენდაციო ლიტერატურას, რომელიც მნიშვნელოვანია და რომელიც ყველაზე საუკეთესოა, რაც კი დაწერილა ამ ეტაპზე პირველი რესპუბლიკის შესახებ, ხოლო შემდეგ ის მონაწილეობას მიიღებენ, მოემზადებიან, ანუ ჩვენ შიდა გადარჩევის პროცესზე გავლენას ვერ ვახდენთ. შიდა გადარჩევის პროცესი ძალიან დამოკიდებულია თვითონ სკოლაზე, მოსწავლეებზე, ბავშვებზე, ვის როგორი მომზადების დონე ექნება, ვის როგორი мотиваცია ექნება, ხოლო საბოლოო ეტაპზე 6 ბავშვისგან შედგარი გუნდისგან გამოიმართება ინტელექტუალური თამაში და ამ თამაში ყველას ექნება თანაბარი შესაძლებლობა, რომ გამოავლინოს თავისი ცოდნა და გამოიმარჯვოს სხვა თამაზე ფორმის სკოლას. ისე დაუბრუნდებით, მე უშუალო თემას მინდა დაუბრუნდეთ და სახელწოდებას ბუნებრივია საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. თუმცა მანამდე მინდა მარიამის ჩართო საუბარში 62 საჯარო სკოლის მოსწავლე, როგორ ემზადებით მარიამე, როგორ გაიგეთ პროექტის შესახებ ზოგადად და ის შენი თანატოლები, რომლებიც შენთან ერთად ფიქრობენ, რომ გამიახწევთ გამარჯვებას, რა თქმა უნდა, როგორ ემზადება და ზოგადად აი ამ პერიოდთან დაკავშირებით თქვენი ინტერესი ახალგაზრდებს? რა თქმა უნდა, ჩემი ინტერესი ძალიან დიდია ამ პერიოდის
თანაკავშირებით. იცოდი აქამდე ამ პროექტის შესახებ, თუ წელს გაიგე? აქამდე არ ვიცოდი ამ პროექტის შესახებ, წელს გავიგე, როდესაც ჩვენ სკოლაში ჩატარდა ასეთი პროექტი, ეროვნული არქივის პროექტი და ძალიან დიდი შემოვნებით ჩავერთვე მეც, დავესწარი ამ პროექტს და ძალიან დამაინტერესა ამ პერიოდში მომხდარმა, ანუ ფაქტებმა. Და ისეთი ბევრი რამ გავიგე, რაც მე თვითონაც არ ვიცოდი. Მაგალითად ერთ-ერთი იყო ეს, რომ ანუ გენდერული თანასწორობა იყო ყველაზე მაღალი და მნიშვნელოვანი ძალიან, რაც ამ პერიოდში სხვა ქვეყნებს მაგალითად არ ჰქონდათ. თუნდაც ის, რომ ქრისტინე შარაშიძეს მაგალითად ერთ-ერთი იყო, ვისაც მიეცა უფლება არჩევნებში მიეღო მონაწილეობა და ესეც ჩემთვის ახალი იყო, რომ გავიგე. Da, mă tânăt ძალიან გამიხარდა, რომ ანუ საქართველოს უკვე ასეთ მაღალ დონეზე ყოფილიყო ამ პერიოდში, როდესაც მივიღეთ ჩვენ დამოუკიდებლობა. Და რა ვიცი, ყველა და ჩვენც ბავშვებს გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მოვემზადოთ ამ პროექტისთვის და კიდე მეტი რამ გავიგოთ. Tunat, randilme, signi, magalitat, taguitova, ce-mi scolas, da? Da, da, rogor, din arabskome, aule, badam, ce-i lupa, ce-mi ducam, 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 კეთილი, მე მგონია მასალა ანტონს კითხავ, ზოგადად აი თემასთან დაკავშირებით და ჩვენი ქვეყნის ისტორიის ეს მნიშვნელოვანი პერიოდი. როგორ შეირჩა, რომ უშუალოდ პირველ დემოკრატიულ რესპუბლიკაზე გაკეთებულიყო და რატო მაინც და მაინც აღნიშნული პერიოდი და თან სკოლის მოსწავლეებისთვის? კი ბატონო, დავიწყებ ესე იგი, საკმაოდ ყველა თქვენი შეკითხვა ძალიან საინტერესოა და კომპლექსური საგანია, იმიტომ რომ პირველ რიგში ამ პერიოდის შესახებ საბჭოთა პერიოდის ისტორიოგრაფიამ დააგროვა ბევრი ისეთი ცოდნა, რომელიც არის სტარი და რომელიც იწერებოდა ერთი კონკრეტული კუთხით, რომ ამ პერიოდში არაფერი კარგი არ მომხდა, ეს ხალხი იყვნენ ვთქვათ ქვეყნის მოღალატეები, დატოვეს შემდეგ ქვეყანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც დაგროვდა ჩვენ საზოგადოებაში ბევრი მსგავსი სტერეოტიპის, ბევრი მსგავსი ფაქტის და ზოგადი ბუნდოვანი წარმოდგენების სახით. 1990-იანი წლების ბოლოს, 2000-იანების დასაწყისში საფრანგეთიდან ჩამოვიდა არქივები, რომელმაც გინდა დაიდო საქართველოს ეროვნული არქივი, გახდა საქართველოს ეროვნული არქივის ფონდი და სამეცნიერო დამუშავების შემდეგ უკვე ისტორიკოსებს, მეცნიერებს მიეცათ საშუალება, რომ ობიექტური ისტორიები დაწერილიყო ამ პერიოდის შესახებ. იქამდე ცნობილი იყო სხვადასხვა პიროვნების მემუარები, თუმცა მემუარული პროზა საისტორიო წყაროდ ნაკლებად გამოდგება, იმიტომ რომ აი სუბიექტურია და მრავალი წლის გასვლის შემდეგ ახშეთ შემთხვევაში დაწერილი. არქივებზე მუშაობის შემდეგ, რომელსაც ჩაერთვნენ ქართველი ისტორიკოსები, უცხოელი ისტორიკოსები, გამოიკვეთეს უცხო სურათი ის, რომ ქვეყანაში შენდებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო დემოკრატია, სოციალ-დემოკრატიის ასეთი ფორმა, მაგალითად ერთი ცნობილი მკვლევარის სტატია არ ყოფილა სხვა ერთ ქვეყანაში. საქართველოს ყავდა პირველი სოციალ-დემოკრატიული მთავრობა. როგორც ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო გენდერული თანასწორობა, ქალთა არჩევნო უფლებები, ზოგადად ადამიანის უფლებები საკმაოდ მაღალ დონეზე იყო ამ დროს წამოწეული. მიუხედავად იმისა, რომ თქვა ერთი პარტია გაიმარჯვა და იქ სხვა პარტიებსაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭებოდა სახელმწიფოს მშენებლობაში. და აი ამ ყველაფრის გამო ჩვენ ჩავთვალეთ ვალდებულად, რომ ახალი მთლიანი მასალის ყველაზე დიდი ნაწილი ინახება საქართველოს ეროვნულ არქივში. ამ მისაფუძველზე დაგროვილი ცოდნის შემდეგ ჩვენ ეს გაგვეტანა საზოგადოებას და უფრო აქტიურად გაგვესწრო. საზოგადოება პირველ რიგში იწყება სკოლის მოსწავლეებიდან, ბავშვებიდან, რომელმაც უნდა იცოდნენ უფრო მეტი, რომ ამ პერიოდში ჩვენ ყველა ბევრი საამაყო რა. და სწორედ ეს არის მთავარი მიზანი. საბოლოო შეჯიბრით სწორედ ამ მთავარი მიზნის საშუალება, რომ ჩვენ კი მივედით ჩაუტარეთ ლექცია, თუმცა ეს არის უკვე მოტივაცია, რომ მათ უფრო მეტი გაეცნო, ნახევარ საათში ყველაფერს სათქო ვერ გაეცნო, უფრო მეტად დაინტერესდნენ, უფრო მეტად წაიკითხონ და ამ პროექტმა გაამართლა. ამ მხრივ ძალიან მეორე ბავშვი უკვე საკმაოდ კარგად იცნობს ამ პერიოდის ისტორიას და ჩვენ ვაპირებთ, რომ უფრო მეტს გავაცნოთ, რა თქმა უნდა. ისინი შეკითხვების ფორმატი, იქიდან გამომდინარე, რამასაც თქვენ უტოვებთ, ხომ? როგორც უკვე
თქვენ. Და აქედან შეკითხვის ფორმატი, დიახ, გამომდინარეობს მასალიდან არის ლოგიკური სააზრო სისრაფეზე დაფუძნებული, ასევე ძალიან წინ წლებში, როდესაც უყურებით ამ ბავშვები როგორ თამაშობდნენ, ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, ხვდებოდით რომ თქვა ორივე გუნდმა შეიძლება იცოდა კონკრეტულ შეკითხვაზე სწორი პასუხი, მაგრამ აქ ერთვებოდა უკვე სისრაფე, უკვე სხვადასხვა ოპერაცია, ანუ მხოლოდ ისე არ იყო, თქვა ჩვენ გვეკითხა ჩრალი ფაქტები, ძლები, პიროვნებები, უფრო მეტად სააზროვნო და იმ აკითხული სინარსთან ანალიზიდან გამომდინარე კითხვები დაუსვით ამ ბავშვებს და ისინი ძალიან მოხვილი იყვნენ, მოეწონათ შეკითხვები და თვითონ თამაშის მიმდინარეობა პროცესიც. მარიამ, აი როგორი მოლოდინი გაქვთ თქვენ და როგორ ფიქრობთ უკვე მზადხართ თუ არა კონკურსისთვის? თუ ჯერ კიდევ სწავლების პროცესში ხართ? ჯერ კიდევ სწავლების პროცესში ვართ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვეციეთ და საჭიროა რომ უფრო მეტი ვიმუშაოთ. თუმცა ძალიან დიდი мотиваცია გვაქვს იმის რომ გავიმარჯოთ და ამისთვის ვემზადებით კარგად. კეთილ, მე დარწმუნებული ვარ რომ ამ პროექტში ყველა მონაწილე მაინც გამარჯვებულია, იმიტომ რომ ესეთი საკითხია და ესეთი თემაა, რომელიც უნდა იცოდეს ადამიანმა და შეიძლება თქვა რაღაც წები ისე გავიდეს რომ ახლა არ ქონეს არ იმას მასალებთან შეხება თუნდაც, მაგრამ მეცაც საშუალება ახალგაზრდებს და ბუნებრივია, როდესაც ვიღებ ცოდნას, ეს უკვე ნიშნავს რომ წინ გადადგმული ნაბიჯია და ნუ მით უმეტეს თუ წარმატებული და გამარჯვებული გახდება სკოლა, უფრო სასიხარულოა და სკოლის სასახელოდ და თქვენ და სასახელოდ რა თქმა უნდა. ძალიან სასიხარულოა რომ არაც სკოლა ჩაერთო როგორც კონკრეტულად როგორც ჩვენი როგორც დედაქალაქის უფროსად ასევე რეგიონების ახალგაზრდებით. მე მაინტერესებს ასევე ის ლიტერატურა რომელიც შეერჩევა, უშუალოდ არქივის არქივო მასალიდან გამომდინარე ხდება თუ აი თქვა როგორ არჩევთ იმ გამოცემებს რომელსაც ურიგებთ სკოლის მასწავლებლებს და როდიდან იწყება ეს პროექტი? როგორც უკვე თქვით მიმდინარეობს, ანუ გაათნოთ სკოლის მასწავლებლებს, უშუალოდ ის გადამწყვეტი ეტაპები როდიდან დაიწყება? ბატონო, საარქივო მასალიდან გამომდინარე ჩვენ 2015 წელს ამოიცით საკმაოდ საინტერესო ალბომი, საქართველოს პირველი რესპუბლიკა, რომელშიც შესულია ის ძირითადი მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ფოტო მასალა, რომელიც ეხება აღნიშნულ პერიოდს. ეს ციგნი, რა თქმა უნდა, არის მთავარი სახელმძღვანელო ბავშვებს, ასევე უტოებთ სხვა დოკუმენტებსაც, საკელო დოკუმენტებსაც თავისი ანოტაციებით, ასევე არის რამდენიმე ფოტოს ამოცნობა შეიძლება შევხედოთ კონკრეტულად. ყველანაირი, ყველანაირი, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სხვადასხვანაირი იყოს კითხვები თითოეული ეტაპისთვის. ფოტოს ამოცნობა, დოკუმენტის ამოცნობაც მათ შორის და კიდევ ბევრი საინტერესო საზრუნო კითხვა. გარდა ამისა არის მე გამოცემული წიგნი, რომელსაც ასევე სარეკომენდაციოდ უტოვებთ ბავშვებს სხვადასხვა ქართველი და უცხოელი მკვლევარების მიერ გამოცემული ამ პერიოდის შესახებ დაგროვილი მასალა. კიდევ გროვდება და გროვდება ეს მასალა, ახალი და ახალი გამოცემები ემატება ამას. ჩვენ ამას უტოვებთ სარეკომენდაციოდ და ასე ვთქვათ კლასგარეშე საკითხავად. ასე ყველა ბავშვი, ყველა სკოლა ჩაყენებულია თანაბარ პირობებში მასალაზე ხელმისაწვდომობით და შესაბამისად საბოლოო კონკურსის შეკითხვებს გამომდინარე იქნება სწორედ ამ წიგნებიდან, რასაც ჩვენ მათ მივაწვდით. თვითონ ჟიურის წევრები ვინ არიან, ვინ აფასებენ და როდის დაიწყება უშუალოდ უკვე აი შეჯიბრება და პაექრობა ახალგაზრდებში? ჟიურის წევრები საკმაოდ არქივის თანამშრომლები, წარმომადგენლობითი ჟიური ყოს არქივის თანამშრომლების გარდა იქ შედიან ისტორიკოსები, რომლებიც ამ მიმართულებით უკვე წლებია მუშაობენ, მკვლევარები, საქართველოს იუსტიციის სამინისტრო, რა თქმა უნდა, არის წამყვანი ორგანიზაცია არქივთან და ამ პროექტის და მათი წარმომადგენელიც, დაჯილდოებაც ხდება შარჩან მაგალით მინისტრმა დააჯილდოვა. მეც ვიყავი ამ დაჯილდოებაზე. მოკლედ, საკმაოდ წარმომადგენლობითი ჟიურია და ვთქვით, რომ ყველაფერი იყოს მაქსიმალური ობიექტურობა და მაქსიმალური. დასასრულისკენ როდის გვეცოდინება უკვე გამარჯვებული სკოლა? გამარჯვებული გვეცოდინება მაისის ბოლოს, როცა ჩატარდება იქნება საბოლოო შეჯიბრის დღეები, მაისის ბოლოს ან ივნისის მაქსიმუმ პირველ რიცხვებში ჩვენ უკვე გვეცოდინება გამარჯვებული სკოლები, ასევე პრიზო ადგილებზე გასული სკოლები, ასევე სამკეული რეგიონის გამარჯვებულები და დავაჯილდოთ მას შემდეგაც შეგვიძლია შეგესწროთ თქვენს გადაცემას. სიამოვნებით იმას ვიცით უკვე მონაწილეებთან ერთად და გამარჯვებულებთან ერთად დაგემშვიდობებით. გამარჯვებულია, იმიტომ რომ როდესაც ცოდნას ეხება საქმე.
arahodis gundis, arahodis colegi, romidiot, ca să-l prometi bauși, ismen, sam informația, și greutva, colot, epsilada, epsilada. Deci, de mersi, nici nu vând să exercis, rom, marti, sa, acces, hazirom, ahulka se pepicare, ton proiecte. Dar, holdari, costi, sarchio, masala, dar, ghi specialiste, bristus, culoare, bristus, da, upehul, mi s-a spus, ahulka se pepicare, bristus, da, am citit o helzvanie de gaum, dar are fi ahulka se pepicare.